მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ. Დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. Რა პროდუქტებს აქვს სამცხე ჯავახეთიდან ევროკავშირის ბაზარზე გასვლის შანსი და რა მოთხოვნებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ ამისთვის? Დღეს ჩვენ ევროკავშირის ბაზარზე მესხეთში ნაწარმოები პროდუქტის გატანის პერსპექტივასა და გზებზე ვისაუბრებთ. Ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარია ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი და ასევე კოოპერატივის მთის სურნელის დირექტორი Tina Gelashvili, გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდება მეფუტკრე, ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი ზურასადა თიერაშვილი. Მოგესალმებით, ქალბატონო Tina, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. Ვიდრე მესხური პროდუქტის ევროკავშირის ბაზარზე გატანის, ასე კი, პერსპექტივებზე ვისაუბრებდეთ, ვიმსჯელებდეთ ამაზე, მანამდე მინდა ვნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი, თუ რა პროდუქტის გატანა შეიძლება ევროკავშირის ბაზარზე მესხეთიდან პირველ რიგში. Თაფლი, ყველი, კარტოფილი, კალმახი და ღვინო. Ეს სამცხე ჯავახეთში ნაწარმოები იმ პროდუქტების მცირე ჩამონათვალია, რომელიც ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. Თუმცა მათი ნაწილი ჯერჯერობით მცირე რაოდენობით იწარმოება. 25-დან 30 ტონამდე ვაწარმოებთ. Მაგრამ რეალიზაცია გვიჭირს. Რა თქმა უნდა, ბაზარი არ არის. Ეს თუ არ გევიდა საზღვარგარეთ ევროკავშირში ან სადმე, თორე ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ 80 ტონა. ევროკავშირის ბაზარი ქართული პროდუქციისთვის შორი პერსპექტივა ნამდვილად არაა. Მით უმეტეს მას შემდეგ, რაც საქართველომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას მოაწერა ხელი, რაც ევროკავშირის ქვეყნებთან სავაჭრო ლიბერალიზაციასაც გულისხმობს. თუმცა ქართულ პროდუქტს ევროპელ მომხმარებლამდე მისაღწევად მკაცრი კონტროლის გავლა მოუწევს. საქმე ეხება თვითონ მის შეფუთვას, დაფასოვებას, ტემპერატურულ რეჟიმებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ლაბორატორიული შესაძლებლობები, მათ შორის სხვადასხვა დამამბინძურებლების კუთხით, ეს არის მიკრობიოლოგიური, ქიმიური დამამბინძურებლები. ლაბორატორიული შემოწმებისა და ხარისხის დამადასტურებელი სერტიფიკატების მიღებასთან ერთად მნიშვნელოვანია პროდუქტის ბრენდირებაც. Მაგალითად, თუ არის ხილი, უნდა იყოს გარკვეული რაოდენობის და აუცილებლად ბრენდირებული, იმიტომ რომ წარმოშობის ადგილი უნდა იყოს დასახელებული. Უკვე ბრენდირებული გვაქვს, მაგალითად, ახალქალაქის კარტოფილი და ჯავახეთის კარტოფილი. ბრენდირებასთან ერთად განსაკუთრებულ აქცენტ პროდუქტის რეკლამაზე აკეთებს მესხური ბრენდის დამფუძნებელი გიორგი ნათენაძე. მას ევროკავშირის ქვეყნებში ღვინო გასაყიდად უკვე 2 წელია გააქვს. ბევრ გამოფენაზე ვარ მიწვეული, თუმცა რაღაც ფინანსთან დაკავშირებული ეს ყველაფერი. Მაგრამ აი მე რომ უფრო შესაძლებელი მქონდეს, რომ ძალიან ბევრ გამოფენებში მივიღო მონაწილეობა და მეტ ხალხს გავაცნო ჩემი ღვინო, ამით უფრო მეტ ქვეყანაში შევარ. ფერმერებისა და ექსპერტების განცხადებით, ევროპულ ბაზარზე პროდუქციის გატანა ქვეყანაში წარმოების მაღალი კულტურის დანერგვას გულისხმობს. პროდუქციის მწარმოებლებისთვის კი ეს სტაბილური შემოსავალია. Თუ სტაბილური ბაზარი გაქვს, სტაბილურად აწარმოებ, სტაბილურად იზრდები. Და არახარ დამოკიდებული არც სიტყვაზე, არ ვიცი, რუსეთის ბაზრის ჩაკეტვაზე ან გაღებაზე. Არ არის ისე, რომ მაგალითად წელს გაიყიდება და შემდგომი სამი წელი სულ იმაზე უნდა იფიქრო, რომ ნახევარი პროდუქტი საწყობში არ დაგილიდეს. ამ პერსპექტივის მისაღწევად საქართველოს მთავრობას არაერთი საკითხის მოგვარება მოუწევს. მათ შორისაა ქვეყნის კანონმდებლობის ევროპულთან შესაბამისობაში მოყვანა და ადგილობრივი მუშახელის კვალიფიკაციის ამაღლება. Ях ქალბატონო Tina, როგორ ფიქრობთ, პირველ ეტაპზე რომელ პროდუქტებს აქვს ყველაზე მეტი პერსპექტივა, რომ გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე რეგიონიდან? Მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მენელებს. Მოდი დავიწყებ მე ცოტა თეორიული კუთხიდან, რომ რა გამოწვევების წინაშეა ზოგადად საქართველო და მე გადმოვინაცვლოთ უკვე რეგიონზე. Საერთოდ არამარტო საქართველო, გლობალური გამოწვევების წინაშე დგას მთელი მსოფლიო, რაც სამ ძირითად მნიშვნელოვან ასპექტს მოიცავს. ეს არის სურსათის უსაფრთხოება, სიღარიბის დაძლევა და გარემოს დაცვა. Ანუ ეს პრობლემებია, ის პრობლემები, რომლებიც ვრცელდება აბსოლუტურად როგორც ევროკავშირის, ესევე დანარჩენ ქვეყნებზე. აქედან გამომდინარე, ანსი თეორიული არსებობს იმისა, რომ ჩვენაირი ქვეყნები, როგორც საქართველოა და ასევე სხვა ქვეყნებსაც, აქვთ წარმოების, ანუ პროდუქტების გატანის შანსი. ახლა თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს, რა სტანდარტს უნდა აკმაყოფილებდეს, ეს უკვე სხვა პრობლემა და ასევე რა პრობლემები დგას, ვთქვათ, ფერმერთა წინაშე, ჩვენი სოფლის მეურნეობა როგორ ვითარდება, რა წილი უკავია, ვთქვათ, საექსპორტო პროდუქციას, მთლიანი პროდუქციის წარმოებაში, როგორ არის ექსპორტ-იმპორტის ბალანსი, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Თუ გადახედავთ
statistică, ce îngoxalia nu ar opiti saldo export-import, deci situația s-a răsit. Da, hlubit, hute miliarde, nahevariaris, nu ar opiti saldo. Da, nu cven, da, hlubit, ori miliarde producții s-a exportat, ar mai putea și de miliarde s-a importat, cu s-a soplus ameurnul producte. E seriosul, ca moțeva, emisatul strom, ger adgilubrivi bazariți, araris, dacă mă opilebrivi adgilubrivi producții, tan cionit ar mai putea, ucue guacusis, tumța are gamoțeva, rat, cum unde eurocavcici, dar ar მიმზიდველი ევროკავშირის ბაზარი იმ თვალსაზრისით რომ შედარებით სტაბილურია, შედარებით ფასები მიმზიდველია და მომხიბლავია პროდუქტების, მაგრამ აი რამდენად არის ჩვენი ფერმერები, რამდენად არის სოფლის მეურნეობა, ეს უკვე რა რეგულაციებს გვიწესებს ჩვენ ევროპული ბაზარი? რა მოთხოვნებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ ჩვენ იმისთვის რომ შეგავიდეთ ამ დიდ ბაზარზე? მოგახსენებთ, რა ეს სამი გამოწვევა: სურსათის უნობლობა, სიღარიბის დაძლევა და გარემოს დაცვა არის სამი ძირითადი გამოწვევის წინაშე ჩვენი ეკონომიკა და სოფლის მეურნეობა. აქედან გამომდინარე, საერთაშორისო ორგანიზაციები მუშაობენ ზუსტად აი ამ სამი ძირითადი მიმართულებით: სურსათის უნებლობის თვალსაზრისით, რამდენად უნებელ პროდუქციას ვაწარმოებთ, რამდენად ხარისხიანი არის პროდუქცია, რამდენად ჯდება სტანდარტებში, ევროკავშირის სტანდარტებში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, და მეორე მნიშვნელობა, რამდენად ვაკმაყოფილებთ და როგორი არის ფსყიდილობით უნარიანი მოთხოვნა და გადახდის უნარიანი მოთხოვნის ურთიერთშესაბამისობა მოსახლეობის. აი ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელი, როცა ევროპის ბაზარზე გადიხარ, და განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ საქართველოში და მათ შორის სამცხე-ჯავახეთშიც ძალიან წვრილი და საშუალო ბიზნესის წარმოება არის ძალიან მცირე მოცულობის. მცირე მოცულობის წარმოება ნაკლები შანსი არის ევროპულ ბაზარზე მოხვედრის, გარდა იმისა, რომ სტანდარტი, რომელსაც ISO სტანდარტს ვეძახდით და აკრედიტებული, თქვა ISO სერტიფიკატის მიღებას ითვალისწინებს, გარდა იმის დაკმაყოფილებისა, უამრავი კითხვები, უამრავი გასაკეთებელი არსებობს იმისაც, რომ ევროპის ბაზარზე გავიდეთ. პირველი წვრილი ფერმერული მეურნეობები ავიღოთ, წვრილი გლეხური მეურნეობა, რომელიც 2014 წელს თქვენთვის ცნობილია, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მიღებული იქნა კანონი კოოპერაციის შესახებ 2014 წლის სექტემბერში, და შეიქმნა სააგენტო სიპის სახით, სოფლის სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტო, რომელიც ნამდვილად უმნიშვნელოვანეს როლს ასრულებს, დაიწყო ფერმერთა გაერთიანება და ჩამოყალიბება კოოპერატივების სახით, მაგრამ ჩამნიშვნელოვანს აი კოოპერატივის შექმნა, რა შეეხმარება ეს გაერთიანება ფერმერებს? რატომღაც ჯერჯერობით წავიდა ასეთი მიდგომა, რომ კოოპერატივები ასოცირდება კოლმეურნეობთან, სარაკვე ზოგიერთ ფერმერებსა და წარმოებლების თვალსაზრისით. ეს არ არის ის კოოპერატივები, რომლებიც იყო თქვა 90-იან წლებამდე ჩვენთან. ეს არის აბსოლუტურად ახლებული სასოფლო სამეურნეო საწარმოოს ფორმა, რომელიც მეტად პერსპექტიულია და მეტ შანსს გვაძლევს იმისი, რომ თქვა გავიდეთ, დავაკმაყოფილეთ როგორც ადგილობრივი ბაზარი, ასევე გავიდეთ ექსპორტზე. გარდა ამისა, კოოპერატივებს შანსი აქვს იმისი, რომ ისინი უფრო ორგანიზებულები არიან, მენეჯმენტისა და მარკეტინგი გამარტივებულია ფაქტიურად. ახლა მე ვერ დამარწმუნებს ვერავინ, რომ სამცხე-ჯავახეთში არიან ისეთი ფერმერები, რომლებიც თქვა ფლობენ უცხოენას, გადიან ევროპულ ბაზარზე, ბაზრებს ეძებენ, ცდილობენ დივერსიფიცირებული ბაზრების მოძიებას, და ასეთი შეიძლება აღმოჩნდეს 1% მთელი ფერმერთა რაოდენობაში, ძალიან მცირე რაოდენობა ყავს. ანუ უნდა გაიზარდოს, შეიძლება ითქვას, კვალიფიკაცია ამაღლდეს ფერმერების, და თუ თქვა საერთაშორისო ბაზარზე გვინდა გასვლა და მსხვილი კოოპერატივები, წვრილი კოოპერატივები უნდა ჩამოყალიბდნენ აუცილებლად მსხვილ ერთ დიდ კოოპერატივებად, რომლებიცაც წარმოების მასშტაბები გაეზრდებათ. და თუ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენ ფერმერულ მეურნეობებს არ აქვს გაწერილი გეგმა, ბიზნეს გეგმები, შედგენაც კი არის ზოგიერთმა მაპატიოს, ახლა ყველომ არა, მაგრამ უმრავლესობამ არის ის, როგორ იწერება ბიზნეს გეგმა, როცა შიდა ბაზარი არ გაქვს დაკმაყოფილებული, არის ის ბიზნეს გეგმა როგორ იწერება? ამიტომ სანდოობის ხარისხი კლებულობს ექსპორტიორი ქვეყნის მხრიდანაც, რა თქმა უნდა, არ გენდობა ის, თუ შენ 5 წლიანი არ გაქვს გაწერილი ყოველწლიურად წარმოების ზრდა გაქვს ნაჩვენები, ასევე არ გაქვს ნაჩვენები შენი პროდუქციის სტანდარტი, რა სტანდარტის პროდუქციას აწარმოებ, როგორ არის ეს პროდუქცია, თქვა უმჯობესდება, იზრდება მოცულობა, ის ვერ გენდობა. ამიტომ ყველაზე კარგი გამოსავალი ეს არის, რომ დაიწყოს გამსხვილება ამ კოოპერატივებში და დაწყებული არსებული უკვე შექმნილი კოოპერატივები კიდევ უფრო გამსხვილდეს აუცილებელი, აუცილებელი, იმიტომ რომ კანონი კოოპერაციის შესახებ კი მინიმალურ ზღვარს აწესებს კოოპერატივებს შექმნის, თქვა მთიან რეგიონში 5 კაცით, 11 დანარჩენ რეგიონებში, და 11 და 5 კაცით კოოპერატივებში წარმოებული პროდუქცია, აი ამ მოცულობის წარმოება არის ის, არ არის ის მოცულობა, რომელიც საექსპორტოდ გავიდეთ. ამიტომ აქ რა თქმა უნდა, ახლა ევროპის ბაზარს თუ ავიღებ, დაახლოებით 9 მილიონი ფერმერი არის გაერთიანებული კოოპერატივში, და მთლიანად, ესე იგი, მათი ბიუჯეტი შეადგენს, რაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტის 3-ჯერ მეტია ფაქტიურად ამ კოოპერატივებში.
Mă pot crede că mi-ar trebui laboratorie ca etata, tu adri la tu ești examen, litoarci examen, bă, da, mă taplișe să mă smeb la tu, sa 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 Mivit anot informația cooperativă bamde, an permere bamde, rumlemat unda șekna nauciliba tragața cooperativă. Dar mi-e kedev da kedev vidroirom, sursatis nam cire da sașualo businessistui, tu sahemcipo margat era concret ulat sursatis armui bis gegma. Gegma unda condes sahemcipo, tunda region, stavisi gegma unda condes, unda vicodet realurat rasvat armui tra producția gbokstrom, și sa bamisat vihasa șeptava zotisi, aravina șemova da, verzgabia. Da, meore problema. Aris, n-am duilat comunicații, simțire, ratual s-a zrisit geobnevit. Ce în permere, să armi uțul de bat tehnicuri, să așoală pe internet zeheli, doar informația o arebeli, da, se vei, ni s-ar să dunați hesușul, s-a mat pro mravali informații, mă zode, mi-a mirebași, doar pita pe comunicații, ta ce izle bai magalte, tu vici mi rog, Iorgim, ta pita de contacte, evitați, ki, da, mare bați, o mai pita de contacte, evitați, tu progaci, rahaze, ki, rahaze, Și spactorii, uprua da, cauți
ნობიერ ლობის ფაქტორს ვიტყვიმი ასევე, იმიტომ რომ მაშინ ვთქვათ რუსეთის მოსახლეობასაც სხვა გემოვნება ქონდა, ისევე როგორც საქართველოს. დღეს მაგალითად საქართველოში შეიძლება უფრო უმეტესობა მოსახლეობის თბილისში სუპერმარკეტებში ყიდულობენ პროდუქციას და აღარ გადიან საკონდიტრო ბაზრებზე, სადაც გლეხები დგანან. თუმცა რაღაცა მომენტში ეს უფრო მიმზიდველია, რომ პირდაპირ მწარმოებლისგან ყიდულობ, მაგრამ უკვე იცვლება გემოვნება, ვითარდება ქვეყანა, ამიტომ სტანდარტებიც და მოთხოვნებსთან ერთად იზრდება იმ პროდუქციის ხარისხზე მოთხოვნაც. და ამიტომ შესაძლოა, თუ მანდარის და ისნის ფეხსაცმელი რო გადიოდა თქვა საქართველოდან და ხელით რო აგეწია გაიხეოდა და შუა აზიის ქვეყნებში ვასაღები, დღეს შუა აზია აღარ მიიღებს ამ საქონელს, იმიტომ რომ იქაც გაიზარდა მონდა ბაზრები, ანუ ამ გლობალიზაციამ იმდენად ბაზრების მოახდინა ფაქტიურად, აი გამრავალფეროვნება, რომ ძალიან დიდი შანსიც აგვაქვს და ძალიან დიდი რისკებიც აგვაქვს და ძალიან დიდი, ესეც არის ევროპის ბაზარზე. მაგრამ საერთოდ ამში ევრობაზრზე შეღწევა, ეს არის ძალიან დიდი შანსი ქვეყნის ეკონომიკის გამოსწორებით და სამცხე-ჯავახეთში მე ვიტყვი, რომ არსებობს რამოდენიმე პროდუქტი, რომელთა წარმოების მოცულობის გაზრდის შემთხვევაში ჩვენ შეგვეძლება გავიტანოთ ასეთები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თინა, სამწუხაროდ ჩვენ პირველი ნაწილის დრო ამოიწურა, როგორც მოვისმენთ. ქალბატონი თინა აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ ფერმერები უნდა გაერთიანდნენ იმისთვის, რომ შემდგომ ერთად შეძლონ თავიანთი წარმოების მოცულობის გაზრდა და ასევე თავიანთი ნაწარმოები პროდუქტის ევროპულ ბაზარზე გატანა. ჩვენ მეორე ბლოკში შემოგვიერთდება ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი მეფუტკრე ზურა სადათიერაშვილი, თუმცა მანამდე ვნახოთ, თუ როგორ ემზადება ერთ-ერთი მეფუტკრე იმისთვის, რომ თავისი პროდუქტი გაიტანოს ევროპულ ბაზარზე გასაყიდად. ევროკავშირის ბაზარზე ჩვენ რომ მოხვდეთ, აუცილებელი არის სკი შეცვლა. აი ნახეთ, ეს უკვე მოძველებული სკებია. ახალციხეში სოფელ მუსხში მეფუტკრე ზაზა ივანიძე თაფლის ევროკავშირის ბაზარზე გასატანად ემზადება. მისმა თაფლმა ამერიკასა და ევროპის სხვა ქვეყნებში გამოფენებზე მოწონება უკვე დაიმსახურა. თუმცა იცის, რომ ევროპულ ბაზარზე დასამკვიდრებლად საფუტკრეში ბევრი რამის შეცვლა მოუხდება. ეს არის ახალი თანამედროვე სკები, რომელიც უფრო მარტივია მუშაობის დროს. დადანისკები, რომ რუტის კით უნდა ჩაანაცვლოს, ეს პირველი პირობაა. აქედან ამოღებული თაფლის კუსტარულად დამზადებული ციბრუტები დაწურვა კი დაუშვებელია. საჭიროა თანამედროვე აღჭურვილობის ციბრუტების შეძენა. როგორც არის აგერ ეს თანამედროვე საწური, რომელიც შედგება ნერჟავე ეკისაგან, სადაც ამ მასში გამოწურული თაფლი არანაირ სხვა ბაქტერიებს და მინერალებს არ შეიცავს ლაბორატორიის გასინჯვის დროს. რძის ბიტონებში ეკოლოგიურად სუფთად დაწურული თაფლი, რომ ევროკავშირის ბაზარზე გაიტანო, ამისთვის შენახვის პირობებიც უნდა დაიცვა. ალუმინიდან გადადის ის თავისი თვისებები, რომელსაც აკარგინებს თაფს თავის არომატულ და გემურ თვისებებს, სადაც უკვე ეს ლაბორატორია სინჯავს. ჩვენ გვირჩევენ თანამედროვე თაფლის წარმოებასა და ჭურჭელს ასეთ პეშევო ჭურჭელში. ზაზა ივანიძე 140 კიდან ყოველწლიურად საშუალოდ 2-3 ტონა თაფლს იღებს და მას მხოლოდ რეგიონში ასაღებს. უფრო ფართო ბაზარზე გასასვლელად სახელმწიფოს ხელშეწყობა სჭირდება. დღესდღეობით ჩვენ ვყიდით ასეთ ქილებში, მაგრამ უკვე აუცილებელი არის ეტიკეტი და დაფასოება, რომელიც უკვე გაავა ევრობაზარზე. მესხეთში მეფუტკრეები დარწმუნებულები არიან, რომ გარდა თაფლისა ევროპულ ბაზარზე ფუტკრის სხვა პროდუქტების წარმატებით გაიყიდება და თაფლის შემდეგ რეგიონიდან ევროპაში დინდგელი, ფუტკრის რძე და სანთელი გავა. როგორც ჩვენი სიუჟეტის გმირი ამბობს, პირველ რიგში იმისთვის, რომ თაფლი იყოს ეკოლოგიურად სუფთა, საჭიროა რომ შეიცვალოს კა, დაიწუროს თაფლი ასევე სხვა გვარცი ბრუჩში, ვიდრე აქამდე წურავდნენ ფერმერები, ასევე შენახვის პირობებზე საუბრობს ის. ამ ყველაფერთან ერთად რა არის ის მთავარი პირობა კიდევ იმისთვის, რომ ქართული თაფლი მოხვდეს ევროკავშირის ბაზარზე? რა მოთხოვნებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ? პირველ რიგში და ერთისა გასასალკებელი, ასე ვთქვათ, თლად ბიო და ეკოლოგიურად სუფთაზე არ ლაპარაკი, ზოგადად თაფლზეა საუბარი რა. იმიტომ ეკოლოგიურ და ბიო თაფლს სხვა ნიშა აქვს. ჩვეულებრივ თაფლს, რომელიც არ არის აუცილებელი იყოს ეკოლოგიურ და იყოს ბიო, რო შევიდეს ევროკავშირის ბაზარზე, მაგრამ აქ არის მკვეთრად განსაზღვრული რეგლამენტი, რა პირობებში უნდა დაიწუროს თაფლი, როგორი უნდა იყოს, რა ჭურჭელი უნდა იყოს მის შესანახი. როგორც წესი ჩვენი მეფუტკრეები ამ თაფლს წურავენ
ეგრეთ წოდებთ, ან ალუმინის ციბრუტებში, ან რკინის ციბრუტ, რომელიც მოთუთუებული, ან ცინკ, ეგრეთ წოდებული ცინკის ციბრუტებია, რომელიც თანაც თაფლი, ასე ვთქვათ, შეხე ურთიერთშეხებისას, ნუ არასასურველ მინარევებს იძენს რა. რაც ლაბორატორიაში შევეცდები. ხო, აუცილებლად აჩვენებს, იგი თუთია, მძიმე ლითონია, მოხდება აუცილებლად იმაში. Plus amas ყველა უჟანგავი ფოლადიც არ არის იგივე მჟავა გამძლე და სპეციალური ევროკავშირის თავისი სტანდარტები აქვს რა, ნუ ძირითადად ევროპული ქვეყნების გამოშვებული ციბრუტებია უმეტეს შემთხვევაში და იქ ისე იმაში და დაიწუროს აუცილებლად მოთხოვნა აუცილებლად ჭურჭელზე, შენახვის ჭურჭელზე. ის ძირითადად ჩვენ რა ირად სიუჟეტში არ ძის ბიდონებია 40 ლიტრი, რომელიც ალუმინი ზოგად ითვლება ფერმერების უმრავლესობა ამაში ინახავს, ხო? 100% დაახლოებით რა, ან და იყოს პლასმასი, რომელიც კატეგორია საკვებ სასურსათო იმას მიეკუთვნება მოხმარებისას, ან იგივე უჟანგავი ცისტერნები შეובה სპეციალური არის უშვებს იგივე ევროპაში, ან იმაში და შეინახოს. მე უკვე დაფასოების თემა ხა. ყველა შემთხვევაში კონკრეტულ კლიენტს თავისი მოთხოვნაა, ხო? ეხლა ვიღაცას დაფასოებული დაშჭირდება, ვიღაცას დიდი ჭურჭლები. ზოგადად თაფლი ასე ვთქვათ მიმოქცევაში სოფლიო არის სადაც 220 ლიტრიან ბიდონებში, რომ სადაც დაახლოებით სადღაც თაფლი კუწონ გამოდია 350 კილომდე ჩადის, ხა ნახა 400 კილო. ასე ვთქვათ ევროპის ბაზარზე ხშირად ჩადის ეს იგივე არგენტინული, ავსტრალიური, ჩინურიც კი და მე იქ ხდება სხვათა საქართველოს ბაზარზე რა, ეს სუპერმარკეტი იგივე გუდვილში, სმარტში შეიძლება შეხვდეთ, შეიძლება შეხვდეთ იგივე კარფურში თაფლებს, რომელიც არის გერმანული. არა, კარგად თუ წაიკითხო, არის არაგერმანული, არამედ გერმანიაში დაფასოებულია. გასაგებია, თუმცა ვიდრე დააფასოებ თაფს და ვიდრე გაიტარ, მანამდე ის უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა. ამ ხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ თაფლში არ იყოს სხვადასხვა მინარევები, რაც შეიძლება გაჩნდეს როგორც დაუშვათ დაწურვის პროცესში, შენახვის პროცესში, ასევე ეს არის სხვადასხვა პრეპარატებისა და კვების დროს. კიდე ვიტყვი, აი ეკოლოგიურად სუფთა სხვა თემაა, ის სხვა არ არის აუცილებელი ეკოლოგიურად სუფთა იყოს. იმიტომ ეკოლოგიურად სუფთა თაფლს აქვს სხვა რეგლამენტი კიდე, იმიტომ გზის პირას არ უნდა იდგეს თაფლის წურვის დროს, სკები უნდა იყოს დაუშვათ აუცილებლად ბიოპროდუქტი და ასე შემდეგ რა შეიძლება. მაგრამ თემა ესეთი რა არის, თაფლში პირველ რიგში რაც აუცილებელი და რაც ყველაზე რთული შესასრულებელია ჩვენი მხრიდან ალბათ, ეს იქნება პესტიციდების და ანტიბიოტიკების თემა. იმიტომ რომ ჩვენთან მეკითხებით ძალიან ბოროტად იყენებენ ანტიბიოტიკებს. არანაირი რეგლამენტი არ არსებობს. ძირითადად იგივე ევროპულ ქვეყნებში არის ესეთ დაავადება ამერიკული სიდამპლე ფუტკრის და ევროპული სიდამპლე, რომელიც იმკურნება, როცა ჩდება ფუტკარი, თუ არ უმკურნა, განსაკუთრებით ამერიკული სიდამპლის პირობებში, თუ არ უმკურნა, ოჯახი გაქრება რა. და ჩვენთან იყენებენ ანტიბიოტიკებს სამკურნალოდ, რომელიც ეფექტურია. მაგრამ ევროპაში თუ არის გაჩნდა ეს ამერიკული სიდამპლე, ოჯახი ნადგურდება. უნდა განადგურდეს. იმიტომ ანტიბიოტიკები არ გამოიყენებენ ანტიბიოტიკს იმისთვის, რომ შემდგომ პროდუქტში მინარევი არ დარჩეს. ამას გულისხმობ, ხო? არ დარჩეს, ხო, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ის იმ ჯგუფის ანტიბიოტიკები, რომელიც დავშალეთ, იგივე ტეტრაციკლინის ჯგუფის ანტიბიოტიკები გამოიყენება, რომელსაც დაშლის პერიოდი სადღაც 60 დღეზე მეტია და ხშირ შემთხვევაში საბოლოო პროდუქტში ხდება თაფლში. და ეხლა მე რაც მაქვს მონაცემები პრინციპში ამ ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ 14-ით, 13-ით გაიგზავნა, 15-ით გაიგზავნა თაფლი. ლაბორატორია არ იყო საქართველოსში. ეხლა 22 სახეობის თაფლზე 22 ნიმუშზე უარყოფითი პასუხი იყო, იმიტომ რომ ანტიბიოტიკი ეს პრინციპში ეხება ყველაფერს ჩვენთან საქართველოს სამწუხაროდ მეცხოველეობის პროდუქციასაც. იგივე კვერცხი შეიძლება იყოს საქონლის ხორცი და ასე შემდეგ. შეიძლება ყველგან აღმოჩნდეს ანტიბიოტიკი, ზოგადად ითვლება რომ მაშინ როგორ უნდა გააკეთოს ფერმერმა, როგორ უშველოს და უშოთ რაიმე კონკრეტულ დაავადებას, როგორ გადაარჩინოს ფუტკარი? პირველ შემთხვევაში ეს არის ჰიგიენის თემა და მაქსიმალურად ძლიერ ოჯახში და ასე ვთქვათ დაავადება არ უნდა გაჩნდეს რა. მაგრამ მეორე მომენტია ის, რომ როდეს ჩვენთან არ მკურნალობ ხშირ შემთხვევაში მკურნალობის გამო კი არ ხდება ანტიბიოტიკი. შეიძლება მკურნალო და ოჯახიდან თაფლი არ აიღო და არ მოხდება ზოგადად. მაგრამ ჩვენთან სამწუხაროდ არსებობს ესეთი პრაქტიკა, მეფუტკრეების 90-100%, ნუ ლამის 100% რა. ანტიბიოტიკს იყენებს პროფილაქტიკის მიზნით. გამიგეთ, დაავადება არის თუ არ არის, საგაზაფხულო პრევენციის მიზნით და რეალურად ფუტკარი შემდგომში არ დაავადდეს. ხო, რო არ დაავადდეს, მაგრამ ანტიბიოტიკების პრევენცია არ არსებობს ეგეთი. აი, იცით როგორი ცოტა ისეთი შედარება რო აგიხსნა, ზამთარში რო იცი რო 100% გრიპი შეხვდება და სექტემბერში რაღაც ანტიბიოტიკი, უბრალოდ გრიპი არა, გაცივდე დაუშვათ, ფილტვების ანთება შეიძლება იცოდე რო შეკვდეს დეკემბრის ბოლოს. და პრევენციის მიზნით და სექტემბერში რო ანტიბიოტიკი გაიკეთეს, იცოდეს და ჯერთი იმ ბაქტერიების, რომელიც არსებობს ორგანიზმში, შეჩვევას იმ ანტიბიოტიკით და ასე შემდეგ. ზოგადად პრობლემებს ქმნის რა. ყველა ეს და ნუ პირველ რიგში განათლება.
პირველ რიგში ფერმერთან განათლება და მაქსიმალურად მუშაობა იმ თემაზე, რომ ეს ანტიბიოტიკები იქნას ამოღებული იმიდან. ასე ვთქვათ. აღარ უნდა გამოიყენონ. არ უნდა გამოიყენონ ძალიან მარტო. ხა თუ დაავადება გაჩნდა სიტყვაზე, ის ორი ოჯახი იქნება თუ სამი ოჯახი გამოიყენება და ბოლოს განადგურე რა. მართლა თუ ეს შენ რაღაც შეღავაც მოხდება ევროპაში თაფლის გატანა, მე ცოტა სკეპტიკურად უყურებ საერთოდ გვექნება კი მაგდენ გასატანი თაფლი ან იქნება თუ არა, მაგრამ წარმოების ხო წარმოების პრობლემაა, იმიტომ ჩვენთან მეფუტკრეების 80% არიან მხოლოდ თვითკმაყოფაზე და რაღაცას ყიდიან, რაღაცას. და პლუს ამას ხა ფასი თაფლის საკმაოდ ისეთია რა, ის ადი ახლა აი ჩვენთან რეგიონში არის სულ 20800 ფუტკრის ოჯახი რა დაახლოებით რომ რეგიონი რა სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით ვკურის ხო ეს რაოდენობა იმისთვის რომ გარკვეული პერიოდი სტაბილურად შეძლოს მიწოდება და რეგიონმა არა სტაბილურობაზე ლაპარაკი საერთოდ ჯერ წარმოებაზე რამდენია 20800 ფუტკრის ოჯახი რეგიონის მასშტაბით ხო სადღაც 200 ტონა თაფლი 200 ტონა ჩვენი კვოტა არის 1500 ტონა საქართველოს ანუ მამ ხმა და ყოვლის მომცველი ხელშეკრულების საფუძვე სადაც CFTA-ის ფარგლებში კი 1500 ტონა თაფლის თაფლზე გამოგვიყვეს კვოტა და შეგვიძლია რომ ამ ყოველდღის რაოდენობა შევიტანოთ ხო 1500 ტონა მაგრამ 1500 ტონა ეს დაახლოებით ხო საკმაოდ დიდი ისა მაგრამ საუბარი მიდის გაზრდაზე მაკოტისაც მაგრამ ეს კვოტაც რომ დავაკმაყოფილოთ ვეჭვობ რომ რამდენად აი რამდენად შეგვიძლია ჩვენ ამ კვოტის დაკმაყოფილება იცით რა თუ მიზანმიმართულად იმუშავებენ მეფუტკრეები და გადავლენ აბსოლუტურად სხვა რელსებზე და რასაც ქვია აი პროფესიონალ მეფუტკრეობა ცოდნის კუთხით არ უგულისხმობ პროფესიონალ მეფუტკრე ცოდა სხვა რაღაცა აერთიანებს იმიტომ რომ რასაც საზოგადოებრივ პროფესიონალ მეფუტკრეს ეძახენ, სადღაც 600, 500, 1000 ძირი, 2003 და ასე შემდეგ უნდა ყავდეს რა. ანუ დიდი საწარმო უნდა ქონდეს და ნუ მოყვარულს ეძახენ იქ 30, 40, 50. ანუ 50 და 60 ეს არის რეალურად იმას ნიშნავს, რომ ადამიანისთვის მეფუტკრეობა არ არის ძირითადი საქმე. ანუ რაღაცით არის დაკავებული და 50 არის გასაგებია. ანუ ძირითადად ამით უნდა დაკავდნენ და დასაქმდნენ. დასაქმდნენ და დიდი მასაზე უნდა იყოს საუბარი ამ თაფლის იმაზე. მომთაბარეობა ინტენსიური, აი ბევრი პირობა არ არის ჩვენ ქვეყანაში საამისოთ რა, იგივე ხა საქართველოსში ალბათ თაფლის საშუალო პროდუქტიულობა იქნება 10-12 კილო ერთ ოჯახს მეტი არ იქნება. როცა დიდ ქვეყნებში აი ნორის ტრადიციულად მეფუტკრეობს ქვეყნები, იგივე შტატები, იგივე ევროპაში საფრანგეთი და უშუათ ან ავსტრალია, სადღაც 40-45 კილოზე 35 ისრაელი ისე აი ისრაელი, რომელიც არის აბსოლუტურად ერთი შეხედვით თითქოს უდაბნოშია, ხო და ყოველგვარი იმით ასე ვთქვათ, არა ტიპიური მეფუტკრეობის ხელსაყრელი ქვეყანა იყოს 35 კილოა საშუალოდ ერთ ძირზე. დიახ, ისეთ ქვეყნებს, რომელსაც შეუძლიათ რომ დაუშვათ აწარმოონ საკმაოდ დიდი ოდენობით თაფლი და ვიცით რომ ევროპულ ბაზარზე თაფლი უკვე არის შესული და იქ საკმაოდ იაფია ვიდრე ქართული თაფლი ღირს. როგორიც უნდა გაუწიოს ქართულმა თაფლმა კონკურენცია ევროპულ ბაზარზე უკვე დამკვიდრებულ და შესულ თაფლს. არ არის იაფი. ამ წუთას სადღაც ფასის აი საბიტუბო ფასი რასაც ქვია აი რამდენი ტონა 10 15 20 ტონა როცა ბრუნავს ხო თაფლი მის ფასი არის სადღაც 2-დან 3 ევრომდე 2-დან 3 ევრო ხა არც ისეთ პატარა 5-დან სადღაც 7 ლარი 8 ლარამდე ხო თუ როცა ლაპარაკია საბიტუბო ფასზე ხო ეს აბსოლუტურად განსხვავებული თემა რომ ეხა კიდევ ვიძახი ჩვენ მეფუტკრეებს აქვთ სხვა პრობლემა რა როცა კაც 100 კილო თაფლი აქვს და ამით აპირებს ოჯახის შედახოს მთელი წლის განმავლობაში რა თქმა უნდა ეს რვალარი ფული არ არის სიტყვაზე, არც 5-ია, ხო, 500 ლარია, მაგრამ თუ ადამიანს ექნება სიტყვაზე 5 ტონა თაფლი და ვიღაცა ერთ ბაშად გადაუხდის 5 ევროს, 3 ევროს, ხო? უკვე სხვა ისა. ამიტომ აქ პროდუქციის წარმოება მოცულობების გაზრდას თავისთავად გამოიწვევს ფასების რეგულირებას. ეს პლუს ამას ჩვენთან საკმაოდ ისეთი ის არის რა. შეიძლება ერთ წელიწადს თაფლი არ იყოს, ერთ წელიწადს არ იყოს, მეორე წელს ამ წელს ავარდება ფასი. მეორე წელს როცა ჭარბია პროდუქტი ფასი აღარაც აღარ ჩამოდის დაბლა და წლიდან წლამდე ყოველთვის იზრდება. აა როგორ ფიქრობთ, რითი გაუწევს ქართული თაფლი ევროპულ ბაზარზე უკვე დამკვიდრებულ თაფს კონკურენციას? რითი არის გამორჩეული? რავი, ხა აი ცითე გამორჩეული და ეგეთი რაღაც ცოტა ეგ თემაზე თაფლი თაფლია რა. ეხა ალპები ჩვენ სულ გაგდა ალპები აქვს შვეიცარიას ალპები ზონა ხო ხვდებით? ბევრი ქვეყანა ნუ მონოფლორაა ჩვენთან ძირითადად გავრცელებული და არის კიდე პოლიფლორული თაფლები დავშვათ აკაციის და ისნი ხა აკაციის თაფლი ყველგან აკაციის თაფლია წაბლის თაფლი ყველგან წაბლის თაფლია აქ გაზრდაზეც არა კონკურენციაზეც არა საუბარი ევროპაშიც მოხმარება მზარდი ბაზარია რა იქ იზრდება და ჩვენი ადგილის დამკვიდრებით თუ ჩვენ
normaluri harisqis gvekneba ar gaguchide ubrod raodenoba uda shevknat da khshir shemtkhovashi khoni akholme eseti გამოჩნდება პერიოდულად ადამიანი, რომელსაც უნდა რაღაც რაოდენობა თაფლი სიტყვაზე 20 ტონა. 20 ტონა ერთგვაროვანი თაფლის მოგროვება სამცხე ჯავახეთში პრაქტიკულად წარმოუდგენელია. შეუძლებელია აბსოლუტ. აი, რო გინდოდეს სიტყვაზე, ხვალ რო იყოს ვიღაცა ფულს იხდიდეს და 20 ტონა თაფლი გინდოდეს. Ანუ კოოპერატივებსაც კოოპერატივები, კოოპერატივი რომელიც გაერთიანებულია კონკრეტულად მეფუტკრეობის თვალსაზრისით, ისინი სხვადასხვა სახის თაფლს აწარმოებენ, ანუ რა თქმა უნდა. Specifică. Poșeuzile trebuie să aușate erti sahis tapsuiți, ați armoi să aset ami martfulă bitul. Am nișit ca erti. Sunt ca gaci de bai. Esco ca umarti vept mai tu. Hoara, ca umarti vept mai tu. Titon specifică, eseti iar o. Ger eseti ojahi budai dris, racei leba, se tot patar patar jupe, putris ojahi. Nu dau șut ormoți, ormoți dati ojahi erti adgilas. Erti mi-a putris helșitski, dau șut uheșetru, sam scăgea uheșetru, dau șut atmoși de acene, mi-a urlat din genște acene, s-a dat zame. Absolut nu-ți scoate aplic neba. Imi tot concretul adgilas, gan scoate bul, iskera, ai erti da igive, scoate scoate el, erti da igive. Adgilas, სხვადასხვა ნაირი თაფლი გამოდის. Ერთა იგივე წელს სხვადასხვა ოჯახიდან ფუტკრის სხვადასხვა ტიპის თაფლი გამოდის. უბრალოდ უნდა მოხდეს ეს ერთ მასად და ასე ვთქვათ შერევა და ასე შემდეგ რა. Ну შესაძლებელია რაღაც, მაგრამ უბრალოდ ფიზიკურად თაფლი არ არის. Თავარ სირთულეს მაინც რა წარმოადგენს მეფუტკრეებისთვის ამ იმართულებით, ანუ რა არის მთავარი სირთულე ერთი მეფუტკრისთვის იმ იმართულებით, რომ მან გაიტანოს თაფლი ევროკავშირის ბაზარზე, როგორ ფიქრობთ? ერთი ვერ მასას ვერ შექმნის. Ხო ხდები ვიღაცასთან რომ რა უნდა გააკეთონ იმისთვის, აი მთავარი რა არის სირთულე? პირველ რიგში პროდუქტი უნდა ქონდეთ, პროდუქცია უნდა ქონდეთ შესაბამისი ღირებული, შესაბამისი ხარისხის, რომ გავიდეს და მეორე უკვე ლაპარაკი უნდა იყოს გატანაზე. კიდე გეუნები, ტექნიკურად შესაძლებელია, მაგრამ პრაქტიკულად რამდენად შესაძლებელი იქნება, ეს არ ვიცი, უბრალოდ ფიზიკურად გაჭირდება. Ძალიან ელემენტარულია, აი საქართველოსიც კი როცა ვიღაც მაღაზიას ესაუბრები მიწოდებაზე, ხო? ნებისმიერ ადამიანს უნდა რომ ეს იყოს უწყვეტად. Da, ეს კონდეს სიტყვაზე როცა დაიწყეთ. Ანუ სტაბილური მიწოდების პრობლემა გვექნება. Კი, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში გვექნება, კი. იმიტომ რომ რეალურად არ არის რაოდენობაში პროფესიონალური სკოლის პროფესიონალური მეფუტკრეების საქართველოს ძალიან. Ამის მოგვარება როგორ შეიძლება? Დრო უნდა. Და ნელ-ნელა გადასვლა ამ ხარებს. Ანუ გულისხმობთ ისევ იმას, რომ დაუშვათ რაღაცა დაიწყონ ისევ ფიქრი გაერთიანებაზე. Ან გაერთიანებაზე, ან გამსხვილებაზე თვითონ. Თვითონ ფერმერი რა შეიძლება მეტი. Ა სხვანაირად და მიუდგენ საქმეს აბსოლუტურად რა. არ უნდა ჩათვალონ, რომ ეს არის ჩვეულებრივად დაუშვათ საქმე, რომელიდან უნდა მისცეს რაღაც. დაისახონ მიზნად სიტყვაზე 10 ტონა თაფლის მიღება და ამაზე უნდა იმუშაონ და მოჭრა. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აი ქართული თაფლის პოპულარიზება მოხდეს ამ იმართულებით, ანუ ევროპულ ბაზარზე პოპულარიზაცია როგორ უნდა გავუწიოთ ქართულ თაფლს? Ანუ რეკლამირება ჩვენ. გაგზებია ამისთვის. Ანუ იგივე ჯერთი ყოველწლიურად რაღაც სადაც გამოფენა ეწყობა. Ყოველთვის სასურსათო გამოფენები ეწყობა. Ანუ გამოფენებზე სიარული და შეუთქო მეფუტკრეებს წასვლა და ასე შემდეგ. კი ბატონო, ანუ გამოფენები არის ერთ-ერთი საშუალება. გამოფენები რეკლამირება, კი. Არის იგი წელწადში რამდენიმე ორ წელწადში ერთხელ იმართება აპიმონდია დიდი კონგრესია მეფუტკრეების რა და ხშირად ამ კონგრესს ახლავს ხოლმე გამოფენები იგივე ინვენტარი. როგორ უნდა მოხდეს ამ ასეთ კონგრესზე დაუშვათ ერთი ჩვეულებრივი მეფუტკრე ასეთ გამოფენებზე? მათ აწვით ვინმე ინფორმაციას თუ თვითონ უნდა იყვნენ დაინტერესებული რომ ინფორმაცია მოიძიონ და როგორ უნდა მოხდეს ერთი ინტერნეტში მარტივია ამ თემის თუ არ დაინტერესებული ადამიანი ძალიან თემა მოგვარებადია. Ანუ მთავარია რომ მოინდომოთ და ეხლა ის იგივე საქართველოს ხო სურსათ გამფენა ყოველ აგრო ექსპო ჯორჯიაში ყოველ წელიწად იმართება სურსათ გამფენა წელს მაგალითად იყვნენ მეფუტკრეები ყოველ წელიწად შეიძლება ეს მიიღოს მონაწილეობა ერთ ადამიანისთვის დაუშვათ სტენდის დაქირავება ძნელია მაგრამ თუ რაღაც გაერთიანება იქნება რაღაც კოოპერირება მიმართულების შეიძლება რა. Კი ბატონო, გასაგებია, ნუ მეფუტკრეებმა უნდა დაიწყონ ფიქრი მოკლედ გამსხვილებაზე, კოოპერატივის შექმნაზე და რაღაცა ცოტა ზოგადად მაგ თემას სკეპტიკურად უყურებ, მაგრამ რატომ კოოპერატივი? პირველ გადაცემის პირველ ნაწილში ქალბატონი თინა საუბრობდა იმაზე, რომ პირველ რიგში უნდა გაერთიანდნენ ფერმერები იმისთვის, რომ შეძლონ სტაბილური მიწოდება პროდუქტის ბაზარზე და ამ შემთხვევაში ეს თაფლთან მიმართებაში თქვენ არ იზიარებთ ამ ამოსაზრებას? არა, იცით რა, პირდაპირ იმ ტიპით კოოპერატივების შექმნას როგორც ახლა მიდის არ ვეთანხმები რა, ანუ ცხოვრებით. ის ადამიანები ცდილობენ გაერთიანდნენ რაღაც ერთად უარონ ამ დროს ეგ არა, კოოპერაცია არ ნიშნავს მაგას. კოოპერაცია შეიძლება ნიშნავს მხოლოდ თაფლის გადამუშავებას ერთად. ან ბაზარის ერთად ძიებას. გამიგეთ, თვითონ რაღაც ძალიან პირდაპირ გებულობა მიწი რაღაც
მიწების გაერთიანებასაც კი ტექნიკას ერთად შეძენას და ამავდროულად არ არის აუცილებელი, ნუ კოოპერირება შეიძლება იყოს აბსოლუტურად სხვა მიმართულებით, იგივე მხოლოდ ბაზრის ძიებაში. Დიდი მადლობა ბატონო ზურა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც ვნახეთ, შანსი ნამდვილად აქვს მესხურ პროდუქტს იმისთვის, რომ ევროპულ ბაზარზე გავიდეს, თუმცა პირველ რიგში ამისთვის თავად ფერმერების მონდომება საჭირო. Მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის აგროკონსულტანტი და მეფუტკრო ზურა სადათიერაშვილი. Მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში განსხვავებული თემით დაგიბრუნდებით ნახვამდის. Thank you.